იმედის დილის დარტანიანი და პორთოსი. მოკლედ, მე მგონი სანდრო უნდა დავიწყოთ ამათთან მუშაობა დგომიდან. გამშვიდით, მეგობრებო, დგომიდან დავიწყოთ მუშაობა, ყველაფერი კარგად იქნება. პროფესიონალი, ჩვენი ნაკრების ლიდერი და უკანასკნელი მსოფლიო თასის ბრინჯაოს მედალოსანი სანდრო ბანდაძეა. დღეს ჩვენთან სტუმრად, სანდრო, აი გომიდან დავიწყოთ, მე მგონი ჯობია მუშაობა ეს, როგორ უნდა დაიწყოს, მისალმება როგორი არის, აი როგორ ჯობია, რომ მოკლედ მუშაობა დავიწყოთ. ეთყობათ, ეთყობათ, რომ პერსპექტიულები არიან. ხო, დაგვიანებული ხო არის? არ არის დაგვიანებული, სხვათა შორის. აჰა. აი ეს სალმები ჯერს ერთმანეთს ესალმებით. მოდი აქ. ასე. კი. შემდეგ საჭს და შემდეგ პუბლიკას, ვინც ის. ოდი სანდრო აქედან უვასწავლოთ. მიესალმეო, კაცო, კი არ უნდა მიარწყაო. აი, მე რა თქმა უნდა, ვახო არის საჯი. ხო, მაგალითად და მოგესალმებით. მე ეს ხო ეს. კაი, დგომა როგორია? დგომი არის აი ესეთი რა, აი ესე უნდა დადგე. ყველას ინდივიდუალური დგომი აქვს, მაგრამ ეს არის ა, კარატე. დგომი. და თუცაცი ახლა თუ რო თუ გინდა რა, თუ ადრე ესე იყო მაგალითად და ეხა ეხა უკვე ეს. ახლის უგან წაღება არ არის. შენ როგორც გინდა, კომფორტულად როგორც ხარ, ისე უნდა გეჭიროს ხელი. მე ხო მე მაყურებლებისთვისაც საკიფათოა ეხა ამათი ესეთი მოღვაწეო. მოდი ჩვენ დაუბრუნდეთ ჩვენს ადგილს. გაცილებით უფრო სერიოზულ და მნიშვნელოვან საკითხებზე გვაქვს სასაუბრო. მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ ჯანმრთელები დაუბრუნდებით ამ მაგიდას, რაც შეეხება მსოფლიო თასს. ერთწლიანი პაუზა გამოვიდა COVID პანდემიის გამო. პირველ რიგში, როგორ ხوار გაგიჭირდა ახლიდან ადაპტირება შენს გარემოში? რთული იყო, ნამდვილად, ერთი წელი არ არის ცოტა დრო, იმიტომ რომ ემზადები და არიცი რისთვის ემზადები. აი ეს არის ყველაზე დიდი ფსიქოლოგიურად. კი, ნამდვილად. მაგრამ ბედნიერი ვარ, რომ დაიწყო ტურნირები, სანამ ბუდაპეშტში გამგზავრებოდი, ჩვენთან შეკრება ჩატარდა ძალიან მაღალი დონის, ეს ძალიან დამეხმარა, რომ დაბრუნებულიყავი და ჩვეული ფორმა დამებრუნებინა. მანამდე საფრანგეთში გავდიოდი დაახლოებით ორი კვირა შეკრებას და საფრანგეთში ტურნირი ჩატარდა, საერთაშორისო ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირი ჩატარდა, საფრანგეთ პირველი გუნდი იღებდა მონაწილეობას. იქ პირველი ადგილი დავიკავე და ეს ძალიან დამეხმარა. კი, ტონუსი მომცა. და ახლა ბუდაპეშტში დაახლოებით 250 სპორტსმენი იღებდა მონაწილეობას და ბრინჯაოს მედალი მოვიპოვე. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სოფლიოში ვინც კი ყველა რამეს წარმოადგენს, ყველა იყო ჩამოსული ამ ტურნირზე. ხო, ეს უფრო ძვირი ფასხდის, ხო? კი, ნამდვილად და მე ჩემი რეიტინგი რაც მაქვს, გავიმყარე ძალიან. ანუ ახლა ეს გამარჯობა ბრინჯაოზე გაცილებით უფრო ძვირი ფასი იყო, გარდა იმისა, რომ ყველა ძლიერი სპორტსმენი იყო და ოლიმპიადის თვალსაზრისითაც. ახლა როგორი ვითარება, უნდა ვიყო თუ არა მშვიდა ჩვენთან დაკავშირებით, შენ მიდი ხარ ოლიმპიურ თამაშებში. საბედნიეროდ უკვე 100%-ით გადაწყვეტილი რომ მე ტოკიო 2020-ის ლიცენზია მოპოვებული მაქვს, ეს უკვე მამშვიდებს, არის დარჩენილი რაღაც შეჯიბრები, მაგრამ რომც არ გამოვიდე ამ ტურნირებზე, უკვე გადაწყვეტილია ჩემი ლიცენზია. მაგრამ ალბათ გამოხვალ ისევ ფორმის შესანარჩუნებლად. იმიტომ რომ რეიტინგში ავიმაღლო პოზიცია, ეს არის მნიშვნელოვანი. ზურა რა ხდება? კითხვა მაქვს, თუ შეიძლება. ზურა საფრთხე აღარ გვემუქრება ერთმანეთს და შეგძლია მოიხსნა. ზურა ხო შენ ახარ? კი, კი, მე ვარ, უბრალოდ ძალიან მომწონს ეს რაღაც ერთგვარი ნიღაბია COVID ნიღბამდე. მოკლედ, კითხო მაქვს თქვენთან, აი რა უნარებს უნდა ფლობდეს, მოფარიკავე, პირველ რიგში, ანუ ხედველობა აუცილებელია, მნიშვნელოვანია ძალიან რეაქცია, რა თქმა უნდა, და გონებრივად უნდა იყოს გახსნილი, იმიტომ რომ აქ არა მარტო ფიზიკური ძალა არის ჩართული ამ სპორტში, იმდენი გათვლები და იმდენი ტაქტიკა. რა თქმა უნდა, თუ მნიშვნელოვანია პირველ რიგში ფიზიკურად და თავარია რომ გონებრივად გახსნილი იყო და მარტივად იღებდე გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ძალიან სტრაფი სპორტია. მაყურებელი შეიძლება იმიტომ ვერ ხვდება, რომ აი ელექტრო დაფა რომ მოხსნა, კაცი შვილი ვერ გაიგებს იქ რა ხდება. რა თქმა უნდა, გეთახმები, იმიტომ რომ ძალიან სტრაფად ხდება ეს ყველაფერი. და ალბათ ჩემი აზრით თქვენ იმდენი გაქვთ ნამუშევარი, რომ ეს თუ მართლა სისტემურად არ აიყვან ინსტინქტების დონეზე, წარმოუდგენელია. საფიქრელად გაქვს რამე, აი რომ იწება, აი რამდენი წამი გაქვს მოსაფიქრებლად შეტევას საიდან იწყება? ძალიან კარგი შეკითხვაა. ხო, აი ქულას რომ მიაყენებ, დაახლოებით 5 წამი მაქსიმუმ 5 წამი გაქვს, ისიც ფსაჯი ხელს გიშლის, რომ მალე დადექი გეუბნება, მოემზადე.
და ხუთი წამი გაქვს დაახლოები რომ მოიფიქრო რა საკეთებ. მერე რა ხდება? მერე რა ხდება? ხო. წარმოიდგინე პლეი-ოფში არის 15 ქულ 15-ამდე მიხვიდე. რამდენად იღლებით ერთ ბრძოლაში გონებრივად და რამდენად თულია ეს წარმოიდგინე სტრატეგიის გათვლა თუ ხდება. გათმა უნდა. აი რა მაგალითად როგორ საჭადრაკო სვლა დაახლოებით ხო? აი ვარჯიშზე შეიძლება კვირაში 5 დღე დაუთმო სტრატეგიას ერთ თითო სპორტსმენს რა ჭირდება, ანუ ტაქტიკურად რა უნდა გაუკეთო ამ ადამიანს. მოწინააღმდეგე სწავლობ და მაგის მიხედვით. რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ვერ გააკეთებ 100%-ით იმას, იმიტომ რომ არ გაქვს იმ ხელა დრო, რომ შენ იმას იფიქრო მე რა ვიმუშავე, გუშინ და გუშინ წინ, მაგალითად ამ სპორტსმენს. რაღაც თან სხვანაირად იქცევა მოწინააღმდეგე დღეს, ხო? შეგიცვალო, შეური ვარიანტი ჩვენი სპორტი. მაქს სანდრო, ახლა ამას კი აქვს დამაგრებ, ანუ გადაღუნულივით აქვს თავი, რომ არ დააზიანოს მოწინააღმდეგე, მაგრამ მაინც გარკვეული ალა ადგება და ბოლობოლო რკინა ხო თუ რა მასალაც არის მაგარი მასალა და მტკივნეულია და არ თქმა სპეციალური ფორმები არსებობს ამისთვის რომ არ გეტკინოს 800 ნიუტონია 1600 ნიუტონია მუზარადი და 800 ნიუტონია ფორმები ანუ შეიძლება გეტკინოს მაგრამ ის იმდენად ყველა შემთხვევა რომ აი ვინმე დაზარალდა კი ანუ იყო შემთხვევები იყო ერთი ადამიანს დაიღუპა ოღონდეს წინასაუკუნე მოდა ადრე ეხა იმდენად განვითარდა ეს სპორტი ყველა სპორტში არის შემთხვევები ეხა იმდენად განვითარდა აი ეს როდიდან აქვს მაგალითად აი ეს გადაღუნული ეს სპორტი სულ ეს სპორტი როგორ დაიღუპა ეს ადამიანება გატყდა აა გატყდა ეს ხმალი და არ იყო იმდენად დაცული ანუ ეკიპირება არ იყო შესაძლებელი მუზარადი ყველაზე ხშირი რომელი ტრავმა არის აი ამ დროს ხელი აი ხელი უფრო ფეხი აი კოჭი იმიტომ რომ სულ დახარდა სულ მოძრაობა გიწევს და მე ვერაფრით ვერ განვასხოვებ ეხა თქვენ ტრამვებს თუნდაც კალათბურთელის ტრამვასთან იმიტომ რომ მაჯა ხელი ხელი დანი მუშაობს წელი ფეხი აი აბსოლუტურად ჩვეულებრივი დაფრთხვა ის რა მაინტერესებს ჩვენთან მე ბევრჯერ აღმინიშნავს ეს რომ ინდივიდუალურ წარმატებებზე არის დამოკიდებული რაღაცა სპორტის პოპულარიზაცია და ესე მაგალითად სუმო გახდა ხო პოპულარული იაპონელებმა გაგვიცნეს ნიკოლოზ ბასილაშვილის წარმატებამ ძალიან მოიგო. აი შენ უკვე დიდი ხანია რომ სოფლიო რეიტინგის 10-ში ხარ, ნუ დღეს მეშვიდე, მაგრამ ყოფილა სხვა შედეგებიც, ეხა ოლიმპიადაზე უნდა გამოხვიდე. შენ აი ამ მეორე, ხო. შენ ამ წარმატებამ განაპირობა, ვთქვათ, იგივე დაინტერესების მომატება ამ სპორტში. კი, აი ვახო ნამდვილად. აი მე ბედნიერი ვარო, დარბაში უყურებ ახალ დაახლოებით 7 წლის ასაკიდან უკვე ბავშვები დადიან. ну დაახლოებით ნორმალური ასაკი არის 7 წელი რომ შემოიყვანო ბავშვი და ძალიან ბევრი ბავშვი დადის უკვე მე ბედნიერი ვარო ჩემ ხარჯზე არა მარტო ჩემ ხარჯზე უკვე იზრდება ეს თაობა და დაინტერესება არის ძალიან მაღალი იმიტომ რომ ეს ბალანსი როგორია ბოდიში გაწყვეტი როგორ ძალიან უხდება ეს სპორტი მე თუ მკითხავ უხდება ეხა ჩვენ ყველაფერი გვიხდება მაგრამ რამდენად ინტერესდება სხვა შორის ძალიან გოგოებში ძალიან განვითარებულია სპორტი და ძალიან მოთხოვნადი არის საქართველოსში ნელა იწება უფრო მეტი ბიჭი დადის მაგრამ გოგოების შეც არ არის პარა სპორტსმენებში როგორი წარმატებას ირმა ხეცურიანი 17 გზის მსოფლიო თასის გამარჯვებულია ხა რა უნდა ვისაუბროთ შესანიშნავი შედეგია მოკლედ კიდე რა მაინტერესებს გარდა იმისა რომ თქვათ ინდივიდუალური ასპარეზობა რაც ძალიან მნიშვნელოვანია ყავს ნაკრები რომელსაც ასევე აქვს თავის შედეგები აი ბოლო სოფლიო თასის შედეგი მაინტერესებს სადაც შენც მიიღე მონაწილეობა და პერსპექტივის თვალსაზრისით რას უნდა ველოდოთ ნაკრებს ჩვენ ძალიან უკვე ანუ გუნდს ჭირდება ცოტა დიდი დრო რომ გუნდი შედგეს იმიტომ რომ ეს უფრო ინდივიდუალური და რთული სპორტია გუნდურად მაგრამ ჩვენ ყავდა ძალიან კარგი გუნდი სამწუხაროდ ჩვენ ერთ-ერთ წევს ოლიმპიადის პერიოდში ტრავმა მიიღო ფეხი დაუზიანდა და ხელი შეგვეშალა ამის გამო მაგრამ ჩვენ ძალიან დიდი პერსპექტივა გვაქვს უკვე მთავარი მიზანი ევროპის ჩემპიონატია წელს ჩატარდება და შემდეგი მთავარი მიზანი გუნდისთვის არის პარიზის 2024 წლის ოლიმპიური თამაში. სადაც დარწმუნებული ვარ აუცილებლად მოხვდებით. სანდრო, ასეთ რაღაც მაინტერესებს. ანუ ეს არის ვარჯიში ხო ჭირდება ამას თავისთავად, ხო? პარტნიორის გარეშე ვერი ვარჯიშებ, თუ არის რაღაც ვარჯიშები, რასაც გააკეთებ კონკრეტულად აი ამ სპორტისთვის და პარტნიორი არ გჭირდება. შეგიძლია შენ თავზე ინდივიდუალურად იმუშაო, მაგრამ აქ წვრთნელსა და სპორტსმენს შორის არის დიდი კომუნიკაცია, აი აუცილებელია, იმიტომ რომ თითქმის შეუძლებელია მარტო ვიფიქრო იმდენ რამეზე რაც არის აი ძალიან უამრავი ნიუანსი ამ სპორტში და აუცილებელია მაგალითად ვიფიქრის გარდა თვითონ ფიზიკურ ვარჯიშს გულის ფიზიკურად შეიძლება შენ თავზე იმუშაო რა თქმა უნდა ირბინო
სისხარტე გამოიჩინა. კი, ჩაულებრივად, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში მწვრთნელთან გიწევს კომუნიკაცია ამ სპორტში. ჩვენ ახლა როგორ შეგიძლია შეაფასო, აი თუნდაც შენ და პერსპექტივა, ევროპის მასშტაბით რა დონეზე ვართ და თავარი კონკურენტები ვინ ყავს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ფარიკა უკვე შესახებ ისეთივე ბევრი ადამიანი არ არის გაცნობიერებული, მაგრამ როგორც ფეხბურთში. კი, კი, მესმის. ეხა სოფლიოში მე7 ნომერი ვარ რეიტინგში, ევროპაში დაახლოებით მეორე, მესამე ნომერი ვარ. და უკვე ძალიან ანგარიშ გასაწევად მიმიჩნევენ, უკვე დაახლოებით 5 წელზე მეტია ეს ეგრძელდება. ყოველ წელს მაღალი რანგის ტურნირზე ყოველ რანგის მედალს ვიღებ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ უკვე ანგარიშ გასაწევად ვარ. საჯებთან იმხელა პრობლემა აღარ მაქვს, როგორიც იყო დაახლოებით. გიცნობენ. კი, უკვე ეგ არის თავი რომ გამიცნეს. და უკვე მარტივად შემიძლია გამოვიდე და ჩემი თავი გამოაჩინო უკვე ძლიერ სპორტსმენად, თავდაჯერებული, რა თქმა უნდა. ანუ ახმად შესაბამისი არის სხვა მოწინააღმდეგეების და თავი. კი, თავი ეს არის. დიდი მადლობა, ანდრო ბაზაძე იყო ჩვენ გასტუმარი, ქართველი მოფარიკავე, რომელმაც დარიგებებიც მიცა ჩვენს მეგობრებს, როგორ შეიძლება ფარიკაობით რამე არ დაიზიანო და გაერთო. გავერთეთ. ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და ცოტა ბავშვობის ოცნებას ავისრულე ეს ყველა. პარტნიორშიც გამიმართლა ხა თავისთავად ხა